ასე მეგობრებო, ჩვენი ვიმყოფებით დიდებულ ლიდერბეთის ოთახში, სადაც ჯერ კიდევ ვიდრე შეგიძლია ამის თქმა, ესე. ვიდრე შემიძლია ამის თქმა და ყოველჯერზე ვიტყვი, რომ დიდებული ლიდერბეთის ოთახში ვიმყოფებით, სადაც უნდა ვითამაშოთ ძალიან საინტერესო, სახალისო და რა ვიცი, მხიარული თამაშები. დღეს კიდევ ერთხელ შემოგთავაზებთ, ესეთი თამაში გვაქვს ბატონო გიგი, უცხოელის ჰანგები, მაგრამ ცოტა გადავარქვით ხა, იმიტომ რომ უცხოელი ძმაკაცის ჰანგები დავარქვით, ჩვენი ძმა. ფირმა ძმაკაცი ყავს, შეეცდება მის ყურსასმენებში გაჟღერდება ქართული ჩვენი მშობლიური სიმღერა და შეეცდება თავისი ენით გადმოგვცეს. რასაც გაიგებს, იმას გადმოგვცემს. ჩვენი მთავარი ამბავია, რომ გამოვიცნოთ რა სიმღერაა და დასწრებაზეა. ორგუნდათ ვართ, თქვენ დაილო, ჩვენ და ნიკო. კარგა ხანია არ ახე მეც რომ მრავლობით მიცხვი ხანი. აი მთავარია მესამე პირში არის ლაპარაკი. ვანიკო თავის თავი მრავლობით შეახსენა და ნიკო ნიკა და ესენი. ყოლობით. ოკეი. ჩვენ და აი აბა წავიდა. Let's rock. შეცხეთ. აუ რა დაიწყება ეხა. აი ესეთი მარტივია. ებერიბა. გეგონება. აბესრა ცუბერერა. მეკოზე დემესარა. საკაფეცელო. დაბარაკო. ჯერზე გვაკვირვებს. მეჩერონრაკა. არაკო. არაკო. არაკო სადურე. და აუ მე მგონი რაღაცა და თბილით შემოთვი. მოდი ასე ვიარო მთელი ცხოვრება ბუბა გიგაძე. არა ერთი წამი სიტყვა ახსენა არაკო და ხო და თქვი თქვენი ვერსია. საქარ ხო. ჩემო თბილის ქალაქო. კარგი დამასვენებელია თქვენი ვერსია, ჩვენ განვაგრძობთ. განვაგრძობთ თუ შეიძლება, იმიტომ რომ გვაქვს ამის უფლება. მაგრამ თქვენი ვერსია დაფიქსირებულია თან ანთებული. გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო. გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო. აბა შევხედოთ კიდე. შეხოთ არა უსმინო. ჯერ პროიგრიში მიდის. სამღერი. ო, რას გულავს თავის? აუ, არა, ეგ მე მგონია რომ მე მგონია რომ კარგი, მოდი ჩვენი ვერსია გვაქვს. ეს მოგინდა. გვაქვს, კარგი. გავაჩერე. ჩვენი ვერსია იყოს აი ისა რა, ბუბა კიკაბიძე. მოდი ასე ვირანო, მთელი ცხოვრება. არაკო სად არის? არ ვიცი, კაცო, შეიძლება გავაჩეროთ დანიშის სიმღერა თუ შეიძლება და ორი ვერსია გვაქვს. ესე იგი, თქვენი ვერსია? თბილის, ჩემო თბილის ქალაქო. თბილის ქალაქო. და მე მგონია რომ ეს არის ოღონ ისე არა. გამარჯობა ჩემო თბილისი. და მე ნარალები, დარალილი მარალები, მოდი ასე ვიაროთ. კარგი, აბა გავაჟღეროთ ორიგინალი და გავიგებთ ვინ არის გამარჯვებული. რთულ ამბავს გავიჩნი. თბილისის უბნებში. ეგ არის, ობა, მე ბუბას ხელში გავიგე შენ სულ რა. ბიჭო, ვის ეთამაშები? გიგი შენ არ გეხება? ვის ეთამაშები? მაიცა, მოვიდე მე მოგვავში. თქვენ ერთი ხულა ამის არტისტიშვი გეკუთვნით და არა გამოცნობა. სხვათა შორის ეხლა ბატონო ილო სტრატეგიულად თქვენ დააკარგინეთ ქულა თქვენს გულს. ჩვენ დასხე, იმიტომ რომ კაცი უსმენდა ჯერ. აცადე ჭკვიან ადამიანს. მენდი, მაგრამ შემდეგი. ოკეი, გამოვასწორე. შემდეგი შენ ხო რა. შეგჭამეს. აი მანდ ვიყვარხარ, აი მანდ შეგჭამეს, ალიანსია. დავიდა. Let you down. აუ. Let you down. Let you down. Let show them. Let show them. Let show them. უფრო ინგლისურად არის, მოდი ვანახოთ რამეო. ხო ქართულს ვასმენდებ? არა. Let show them. ის არის. მოიცა ბიჭო, ვიცი. Let show them. რაჭული რო არის რა? რაჭული. გაშრობდა. აი რაღაც ეგ არის მე მგონი. მაგას მღერის ლაშკა. აბა მიდი. ხო ეგ არის მე მგონი. დანიშ ნუ ახალტო ცოტა უფრო რა შოვიდა ეგ არის მე მგონი რა შოვიდა ხო შესაძლოა გიგის დავასწრები არა იმანას ეკუთვნა მაგრამ დაუდასტურე მივიდეს ისე მის სამღერია არ და ეგ არის რა. იმის იმედზე თუ იქნები რომ შეეშალათ თუ არა მე ვერსია არ მაქვს. არა მაქვს. გავაჟღეროთ თუ შეიძლება სინამდვილეში რა იყო დანიშის ყურში. მართალია ეს ხალხი დაუჯერეო. მოდი არ არის ჩვენი ქვეყნის წინ კაცი. ასე არ მინდა ნუ აღიარებ გამარჯვებებს მოწინააღმდეგის. ეს არ არის ჩვენი სტილი, ჩვენი ქვეყნის. ხო. ნუ აღიარებ მის გამარჯვებას. დაეფირები ფიან დაზად. არა, მაინც გიგის ეტყობა რომ ბევრ ქვეყანაშია ვიზიტად წასული და შესაბამისად იცის რა საზღვარგარეთიდან როგორ ქართულ სიმღერებს. კარგი, შემდეგი სიმღერა. მოხაიდელივით ახალ ზელანდიაში ცხვირი არ უჭახუნა ხალხს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში. ზანამია დამეცია დიკერია. ვიცი! ვიცი! მოგითხარი, გეთქვა მე. მაგარია. მაგარია. ეხლა არ იქნება ეგ სიმღერა ამ არხზე მაგარს არავინ ჩართავს მაგ სიმღერას, რაღაცა სხვა იქნება. მოგითხარი, მეც მივხვიდო. არა დაგასწარით, თამაშია. არანაირ ლოგიკაში არ იქნება ეხლა. მთავარ არხზე მიშა მაგარია რანაირად ეხლა რაღაცაში გვაბნევთ თქვენ რა. თუ შეიცვალა საერთოდ ეს ქვეყანა და ამოტრიალდა ყველაფერი. გავაგრძელოთ თამაში დანიშ გთხოვთ. ცოცე წელი კი ნამღერი ქართველი ვინ? თუ შეკერვარა ცოცე წარა ნატუ ჩეცირა სნეცარე არა დამაჭერი არა მაშინ შენ დააჭერე მე ვიტყვი. რა თუ ისა აი მგონია რომ ეგ არის. ჰა თუ გინდა ჰა დააჭირე და მე ჩემი თბილისი და ფიროსმანი. ჩემო თბილისი და ფიროსმანიო ეგ არის? ხო და ჩვენი ვერსია. ჩვენი ვერსია თუ გინდათ ეგ. ჩვენი ვერსია არის ბათუმს ქათქათას. არ ვიცი რა. ბათუმს ქათქათას მე თბილისზე. ქათქათა. მე მგონია ბათუმს ქათქათას. თბილისი და ფიროსმანი ეგ არის. აუ რა მაგარი შერკინება ბათუმისა და თბილისის შერკინება, აბა რეალობა ვნახოთ. სადმე ქუთაისზე იქნება. ვიცით რომ თბილისის მერი იყავით? აი, ბატონო ეს სიმღერა არის შენი მინიშნებით გამოვიცანი. შენი მინიშნებით გამოვიცანი დედას. თუ შეგაყვარდა, აიმღერა წეგან და ხო, შეგიყვარდა რა. შენი მინიშნებით გამოვიცანი. მოკლედ ვაფასებთ თქვენ სიყვარულს თბილისისადმი, მაგრამ ბათუმზე იყო ეს სიმღერა და მადლობა დახმარებისთვის. ოკეი. დავაი, მაგიტო გითხარი მართალ სიძახის. განიშნე მართალ სიძახის. კი და რა ვერ გამოიცნო. განიშნე. დინამდე წინ დავჯდეთ. წილი ბლისი დაუმეძე სადახერი მოეცა ვიცი ეგ მოეცა. ეძირედა ტიბლისი. ა ესა რა კლიპი რო იყო ეხა მელია და იცინი რო იყვნენ. სოფო ბათილაშვილის სიმღერი? ელიას კლიპი? რა ქვია ისა? რა? ის არის რა, ნუ ინათებს თბილისი, ხო. ტარარირარა. ეგ არის? ეგ მელოდია და შეათავსე. ინათებს თბილისი. აბა ვნახოთ. აა საღო. რაღაცა უნდა გეკნა. გეფოში. ორი, აბა დავაი. საიდან ჩაგ. რაღაცა უნდა. საქართველო ეგრე იქნება. საქართველო. სექსი და საქართველო მომესმა და ერთმანეთთან გამორიცხული. მეგონა ის რაღაცა რა ისე გააგრძელე. ამას რო შვება ესე იგი ბითი მიდის რაღაცა. ის ხო არა საქართველო და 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 ეგ ხო არა. შეიძლება მეც გავიფიქრე, მაგრამ აი ეგ უნდა იყოს. აბაჰულა კაცო ის არის. ოღონდ რომელი სიმღერაა? აბაჰულა თუ საქართველო მეპირობა მომიცია? აი რომელია? საქართველო მეპირობა მომიცია. კი. ეს არის სამხედრო პატრიოტული ლირიკიდან. ქათქათა ბათუმიც მაგ სერიიდან აი. არა ბიჭო მინდოდა დაძრომა. აბაჰულაო რო დაიყვირა, მეც კი ეგ იქეთ წაიღოს თქო და უშველა. უშველა. მეწყვილებ გიგი პადა. არა საქართველოდან დავიწყე მე. კი. კი, შენ ესე დაიწყე. ბაზარი არა. ეხლა გამარჯობა აფხაზეთო შენი აკლია და ვსო. ეგ აკლია მართლა დარჩენ ყველაფერი იყო. და სავარაუდოდ ეგ იქნება და ვინ დაასწრებს. მიბძანი. აბა. დასწრეთ. დიდხნიანი შესავალი აქვს როგორც ჩანს. როგორც ჩანს არა ეგრეა. ეს ლექსერია უეჭველი. ეგ არის უეჭველი. იმიტომ რომ მთავარზე მხოლოდ ლექსერის რეპი გადის. ეგ არის და რანამუსი დავაჭირო ხელი. აუ დაგვასწრეს? ლექსენი არის და ის რო არის ლექსენის სიმღერა რო არის რა. აი ძალიან ნამუსი გამოვიჩინეთ ხო ეგ არის და არ აჭერთ და ჩვენ იმიტომ არ ვაჭერთ რომ თქვენ პირველი გააჟღერეთ. აი ძალიან ჩესნი მოთამაშე. ხო და სიმღერა მაინც არ დააჭირე? არ დააჭირე. რამდენი გაგამშვენეს? მოწმინებასაც საზღვარი აქვს. ჩვენ ვიყენებთ მოიცა ჩვენ ვეთანხმებით გიგი უგულავას. ჩვენ ვეთანხმებით რომ იმან მართალი ვერსია თქვა. არა, გაიფიქრა. არა, მან დაასახელა კიდევაც საქართველოს ლექსენიც დაასახელა. ჩვენ ვეთანხმებით გიგი უგულავას მოგწონს მის მაგრამ არ დააჭირეთ, ჩვენ დავაჭირეთ. მაშ ასე საქართველოს დიდება რა. მადლობა გიგი, ძალიან დიდი მადლობა. შენ ფაქტიურად ყველა სიმღერა გამოიცანი. თუ გაიწერე. თუ ეხა რეპერტუარი ისეთი იყო, რომ მე მგონი საკმარისი იყო ეს ყველაფერი იმისთვის, რომ გამოგვევლინა, რომ მოკლედ გიგი უგულავას ქართული სიმღერები ფილიპინურადაც ჩვენივრად ესმის. ეს ფაქტია. თუმცაღა ამ შოუ ამ თამაშში გაიმარჯვა მეგობრომა სადღაც. აი აი სადღაც შუაში გავიდა. მოდი მე სამართლიანი ვიქნები ძმაო, ორი ჩვენი ქულა, რომელიც მიავიღე, ორივე მისი მინიშნებით ავიღე. ორი ქულიდან ერთი ხო ეკუთვნით. აი ხა მაყურებელმაც რო სამართლიანად გაგვსაჯოს და არ თქვას რა დაახამათ ეს გადარიულები. მართალი ესე იყო. კაცმა ორჯერ გვიკარნახა. ორივეჯერ გამოვიტანე. ერთი ქულა ჩვენ, ერთი იმათ. კარგი, მეგობრებო, ამით დასრულდა ჩვენი თამაში, ხო დღევანდელი აქ დანიშის თამაში, ხო?